Добрый день. 9 მაისთან დაკავშირებით მოსკოვს დიდი გეგმები აქვს. იმდენად დიდი, რომ უკრაინასთან 3 დღით ცეცხლსაც კი შეწყვეტს. ვლადიმერ პუტინმა განკარგულება ნაციზმზე გამარჯვების დღესთან დაკავშირებით მიიღო. მის მიხედვით ფრონტის ხაზზე 8-დან 11 მაისამდე ცეცხლი შეწყდება, თუმცა ტექსტში მუქარის ნიშნებიც იკითხება. რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების უმაღლესი მთავარსარდლის ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებით ჰუმანიტარული მოსაზრებებიდან გამომდინარე, გამარჯვების 80 წლის იუბილესთან დაკავშირებით 7-დან 11 მაისამდე რუსული მხარე ცეცხლის შეწყვეტის შესახებ აცხადებს. ამ პერიოდში შეჩერდება ყველა სახის სამხედრო მოქმედება. რუსეთი მიიჩნევს, რომ უკრაინულმა მხარემ ამ მაგალითს უნდა მიბაძოს. ცეცხლის შეწყვეტის პირობის დარღვევის შემთხვევაში რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალები უკრაინულ მხარეს ადეკვატურ და ეფექტურ პასუხს დაუბრუნებს. რუსული მხარე მორიგჯერზე აცხადებს მზაობას სამშვიდობო მოლაპარაკებებისთვის, წინასწარი პირობების გარეშე, რომელიც ფოკუსირებული იქნება უკრაინული კრიზისის პირველადი მიზეზების მოხსნასა და საერთაშორისო პარტნიორებთან კონსტრუქციულ ურთიერთკავშირზე. დონალდ ტრამპს ცეცხლის სრული შეწყვეტა სურს და არადროებითი. ასე უპასუხეს კრემლის გადაწყვეტილებას ვაშინგტონში. მანამდე უკრაინაზე მასირებული დარტყმებით იმედგაცრუება არ დაუმალავს და რუსეთთან დაკავშირებით ტონიც შეცვალა. მიუხედავად ამისა, ყირიმზე მისი მოსაზრებები უკრაინისთვის მაინც არასახარბიელოდ ჟღერს. ვოლოდიმერ ზელენსკისთან რომის პაპის დაკრძალვაზე გაცვლილი მოსაზრებების ფონზე ის უშვებს, რომ უკრაინა შესაძლოა ყირიმის დათმობისთვისაც იყოს მზად. მინდა ვნახო რა მოხდება რუსეთთან მიმართებით, რადგან გაკვირვებული და იმედგაცრუებული ვარ, რომ მათ დისკუსიების შემდეგ უკრაინა დაბომბეს. მოკლედ რომ ითქვას, ყირიმი გააჩუქეს ბარაკ ჰუსეინ ობამამ და ბაიდენმა. ეს მოხდა 11 ან 12 წლის წინ, დიდი ხნის წინ იყო. არ ვიცი როგორ შემიძლია ყირიმის თემა წინ წამოვწიო, რადგან ეს დიდი ხნის წინ იყო. 12 წელი არავის უხსენებია და ახლა საუბრობენ. ამრიგად მე ვუთხარი, იქნებ წახვიდე და ჰკითხო ობამას, რატომ დათმეს ყირიმი. სხვათა შორის ტყუის გასროლის გარეშე დათმეს. შესაბამისად, ნუ მელაპარაკებით ყირიმზე. ამაზე ელაპარაკეთ ობამასა და ბაიდენს. მე უბრალოდ მოვედი და ვცდილობ პრობლემის გადაჭრას და პრობლემა ისაა, რომ ადამიანები იხოცებიან. დონალდ ტრამპს სულ რაღაც 2 დღე რჩება, ვიდრე საკუთარი პრეზიდენტობის 100 დღიან ვადას ამოწურავს, რა დროშიც მსოფლიოსა და საკუთარ ამომრჩეველს ომის დასრულებას პირდებოდა. შემჭიდროვებული ვადებიდან გამომდინარე, ის რუსეთთან და უკრაინასთან ურთიერთობებში ყველა ნაცად ტაქტიკას მიმართავს. დონალდ ტრამპი საუბრობს პოტენციურ ქმედებებზე, საბანკო მიმართულება იქნება ეს თუ ნავთობი და გაზი. ის მოწადინებულია გამოიყენოს ორივე, თაფლაკვერისა და წყეპლის პრინციპიც, რომ ორივე მხარე დასვას მოლაპარაკებათა მაგიდასთან. იმ საკითხების განსახილველად, რომელიც ომის დასასრულებლად გჭირდება, ევროპელების მიერ მართული უსაფრთხოებითი არქიტექტურის ფარგლებში. ფაქტო სურათში ისინი იმაზე ახლოს არიან შეთანხმებასთან, ვიდრე ეს ბოლოს 3 წლის განმავლობაში მომხდარა. თუმცა ჯერ მაინც არ არიან დანიშნულების ადგილას. პრეზიდენტმა გამორჩეული სამუშაო გასწია, უმაღლეს სამთავრობო დონეზე ჩართო პროცესში ადამიანები, რომლებიც მშვიდობის მოახლოებაზე ზრუნავენ. ეს ნამდვილად არის აღსანიშნავი ამბავი. ის ცდილობს 3 წლიანი ომის დასრულებას, რომელსაც არ აქვს სამხედრო გადაწყვეტა. ჩვენ გვაქვს რეალური პროგრესი, თუმცა ამ მოგზაურობაში ბოლო ნაბიჯები ყველა შემთხვევაში რთული იქნებოდა და გვჭირდება, რომ ისინი მალე გადაიდგას. ჩვენ ვერ გავაგრძელებთ ამდენი დროისა და რესურსის დათმობას ამ ძალისხმევაში, თუ ის არ იქნება ნაყოფიერი. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ სულელური იყო კონკრეტული ვადების დათქმა, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ პრეზიდენტობის ამ 100 დღეში მან ამ საქმეს მიუძღვნა უპრეცედენტო დრო და ენერგია. ჩვენ მხარეები დავაახლოვეთ იმაზე მეტად, ვიდრე ეს დიდი ხნის განმავლობაში ხდებოდა. თუმცა ჯერ არ მისულოთ დანიშნულების ადგილას. ვფიქრობ, ეს იქნება კრიტიკულად მნიშვნელოვანი კვირა, რომელშიც გაირკვა აქვს სურს თუ არა ამ წამოწყებაში დავუშვეთ, თუ დროა ფოკუსი სხვაგან გადავიტანოთ, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია. მაგრამ მანამდე სურს დავინახოთ თუ რა მოხდება. არსებობს მიზეზი ვიყოთ ოპტიმისტურები, თუმცა მიზეზები ვიყოთ რეალისტებიც. ვიტყოდი, რომ ახლოს ვართ, მაგრამ არასაკმარისად. But we want to see it happen. There are reasons to be optimistic, but there are reasons to be realistic, of course, as well. We're close, but we're not close enough. ვოლოდიმერ ზელენსკისთვის ფრონტის ხაზზე არსებული ყველა სიგნალი იმის მანიშნებელია, რომ კრემლი ომის დასრულებას არ აპირებს და ტყუის, როდესაც საპირისპიროს ამბობს. სწორედ ამიტომ უკრაინის პრეზიდენტი ამერიკელ კოლეგას მეტი ზეწოლისკენ მოუწოდებს.
багато говорять про свою начебто готовність. რუსები ამტკიცებენ, რომ მზად არიან მიიღონ ამერიკული შეთავაზება, თუმცა ამ დრომდე არ გვინახავს არანაირი ნიშანი იმისა, რომ რუსული ჯარი რეალური სიჩუმისთვის ემზადება. ამის საპირისპიროდ აღდგომის შემდეგ ოკუპანტებმა განაახლეს მათი ჩვეული საქმიანობა. გარკვეული დანაკარგების ფონზე ისინი წინსვლას ცდილობენ. ბრძოლის თითოეული დღე იმის დასტურია, რომ რუსეთს მსოფლიო შეცდომაში შეყავს. იგი ატყუებს მსოფლიოს, ატყუებს ამერიკას და სხვებს, რათა მომავალშიც გააგრძელონ ომი. ამიტომაც გვჭირდება მეტი ზეწოლა მათზე. ეს შეუცვლელი ბერკეტია, რათა რუსეთს საჭირო ნაბიჯები გადავადგმევინოთ და ომი შეჩერდეს. რომსა და ვატიკანში შეხვედრები ადასტურებს, რომ ჩვენს პარტნიორებს კარგად ესმით თუ რა ხდება. უკრაინა მზადაა, რაც შეიძლება სწრაფად იმოძრაოს დიპლომატიის მიმართულებით. 47 დღის წინ ჩვენ დავთანხმდით უპირობო ცეცხლის შეწყვეტას, მოგვიანებით კი შევთავაზეთ მათ მორატორიუმის სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე, მაგრამ მოსკოვი შაჰიდებით გვპასუხობს რაკეტებით და артиლერიით. ამას მსოფლიოსგან შესაბამისი პასუხი სჭირდება, ახალი სანქციები და მეტი ზეწოლა. რა თქმა უნდა, ამერიკაა ის, ვინც რუსეთთან მიმართებით საგზნობი ნაბიჯები უნდა გადადგას. Для Русі. პირველი და ბოლო ცეცხლის შეწყვეტა უკრაინასა და რუსეთს შორის მიმდინარე სამწლიან ომში 2 კვირის წინ სააღდგომო დღესასწაულებთან დაკავშირებით გამოცხადდა. 30 საათიანმა ზავმა ურთიერთბრალდებებში ჩაიარა.